ლიტერატურული მარათონი გრძელდება. ნელ-ნელა ერთად წასაკითხი წიგნების რაოდენობა იკლებს. მატულობს დაძაბულო. გიორგი ნაკაშიძე. ყველა ძიება ჩემთვის არის ერდვარი შერლოკ ჰომსის გამოძიება ამა თუ იმ კონკრეტული მასალის. რეზი არველაძე. მარკ ტვენმა ბლენკენშიპების აქციელი ჰეკლბერი ფინის თავგადასავლით სამუდამოდ დატოვა ჩვენს მეხსიერებაში. და ქუცნა ამირეჯიბი ამ ოთახში დაიწერა ფაქტურად დათავთაშხია ეს წიგნი დაიწერა ამ ოთახში. Tavis საყვარელ წიგნებს წარმოგიდგენენ. Ისე ამოვნეთ ამ დროით და იაქტიურეთ, რომ თქვენი წიგნი იყოს პირველი. წაიკითხეთ მათთან ერთად და იფიქრეთ თქვენს არჩევანზე. დარეკეთ და ხმამიეცით თქვენს საყვარელ წიგნს. კვირას, საღამოს 9 საათზე, ლიტერატურის დრო, პირველზე.